მალე მილიონერები გახდებით, არა თქვენი მოწა არ მინდა, ვიცი გამრავლდებით. ამ დღეობას დედამიწა როგორი დას, შეფლეს და აყოლე წყალი და კარგად ჩაიტას. ამ სირებს რატომ ეხმარებით? თითქოს გონდეთ მათ ბევრი ვალები. სახლი გააკეთეს მანქანა და ფულები. მოუტყან თქვენი უნამუსო სულები. რითი ვერ გეტყობათ ამდენი თხოვნები, ხლეები ხართ და დარჩებით მონები. ცოლ-ქმარი ეს ორი სირი კლოუნი, მოიხსენით ნიღბები და თავდათქუნი პოვნი. პრეზერვატივის ფული დაუქრავათ ამ სირებს. ყოველ წელს ძროხები ვიტყვიან შვილებს, მერე შვილებს ამუშავებენ ლაიქში. წიგნებზე ნაკლები არ ხარ და მოდი ცოტა დაეში. მუდელში ნუთხნა ბიში, მიეცი თორე დახრეს კიდევ შვილებს და იქნება ბიზნესი სადი. იმუშავე და შენ ნამუს გასაქანი მიეცი. თორე ამდენი ხალხი ბიში მოგცემს და გექნება ბიზნესი. ეს დედა მოთხნული სირეცი, დაჭლალეს გამომოდი და ბიში მიეცი. 1000 ლარში წოლის მოთხნაზეც თანახმა იქნება. ვიდეოს გადაიღებს და ნახვებს შეგვრიდება. ოღონდ შეგეცით ორივეს პროსტო ბავშვები მეწოდება. ესეთი ხლედეთ მამა ჰყავთ არც არავის ეწოდება.